აი მოვედით საგამოფენო სივრცეშიც. აქ არის წარმოდგენილი მსოფლიოში ყველა მწარმოებელი ბრენდი. თითქმის ახლებიც და ძველებიც აგერ დროშა დიდი დარბაზებია, ძალიან დიდი ტერიტორიაა. იქიდან მეტროს გამოსასვლელი არის. აქ არის შესასვლელი. ეხა შევიდეთ. შევხვდეთ ჩვენ პარტნიორებს, დავათვალიეროთ და გავეცნოთ ახალ ბრენდებს და მოვლენებს ვაფშე რა მოხდა ამ ერთ წლის განმავლობაში, რომელმა ბრენდმა რა გააკეთა, პოზიციები როგორ გადაინაწილეს 2025 წელში. ეს არის შესასვლელი. ძალიან ბევრი ხალხია, ბევრი დელეგატებიც არიან ჩამოსულები, რა თქმა უნდა, ბიზნეს სფეროდან, როგორც ჩვენ კომპანიები, რომლებიც ეძებენ ახალ პარტნიორებს და ახალ მიმართულებებს. ეხლა აქ დამჭირდება ბილეთი, რომელიც ტელეფონში მაქვს. ეხლა გავთიშავ და მერე შიგნიდან დაგათვალიერებინებ კიდე. Happy Pet G არ დაგავიწყდეთ. აი შემოვედით, გავიარეთ, ესეც ბილეთს იბეჭდავს აპარატი. ჩვენ ელექტრონული გვაქვს მართალია, მაგრამ ნუ აპარატი უნდა დაბეჭდოს. ეხლა ჩამოსაკიდებელს ავიღებთ. აი ეგ არის ჩამოსაკიდებლები. ესე უნდა ჩამოიკიდო ეხლა და მოიარო და ათვალიერო ძალიან ბევრი ჰოლი არის აქ, სადაც განთავსებულია ბრენდები. და დაყოფილი არის, აი ნახეთ, წარმოიდგინეთ, ნახეთ რამდენი დაყოფილია სივრცეებად რა მოკლედ, ნახეთ რამდენი კომპანია, რამდენი ბრენდი არის. აი ეს არის რუქა. ნახეთ განლაგება, რამდენი შენობა არის. მოკლედ ძალიან დიდი სივრცეა, სერიოზულად ბევრი წარმომადგენელი და ბრენდები არიან წარმოდგენილი რა, ძალიან ბევრი არის. ეხლა შევიდეთ, დავიწყოთ ნელ-ნელა დათვალიერება, შევხვდეთ პარტნიორებს და გავაგრძელოთ ჩვენი მოღვაწეობა გერმანიაში. არ დაგავიწყდეთ, Happy Pet G, კვებე სიყვარულით.